მედია-კავშირ ობიექტივის ჟურნალისტს 400 ლარიანი ჯარიმა დააკისრეს. მერაბ ჭიკაშვილის პროცესი საქალაქო სასამართლოში უკვე დასრულდა. ჭიკაშვილი ადმინისტრაციული სამართალდარღვევის გამო დასაჯეს. გვიან ღამით ჟურნალისტი საკუთარი სახლის ეზოში აიყვანეს. ბრალად კი პატრულის მიმართ დაუმორჩილებლობა წაუღენეს. იმის მიუხედავად, რომ მედია-კავშირ ობიექტივის თანამშრომელი საჭესთან თავად არიჯდა, ის ორ თანხმებ პირთან ერთად პოლიციაში მაინც გადაიყვანეს. დილით კი დიღმის წინასწარი დაკავების იზოლატორიდან საქალაქო სასამართლოში მიიყვანეს. მედია-კავშირი ობიექტები ფაქტს პოლიტიკურ დევნად აფასებს. დღევანდელი სასამართლოს გადაწყვეტილება არის ორიგი უკანონო გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოში. პოლიციელთა განმარტებით ბოროტი დაუმორჩილებლობა ამ ადამიანების მდგომარეობდა იმაში, რომ ესენი თხოვდნენ არ გადაიყვანოთ ავტომანქანა საჯარიმოზე. ეს არის ჩვეულებრივი თანმდევი პროცესი. მე გამოხატავდი პროტესტო, რატო აკავებთ ამ ადამიანებს? კი ბატონო, ალკოჰოლ ტესტზე ტესტმა შეამოწმა და ნასვამებიერენ აღიარებს კიდევაც, რომ ნასვამია გემორჩილებად ეზოში გაჩერებული მანქანა და არა ამ მოძრავი მანქანა. აქედან გამომდინარე, ეს ორი უკვე რომ ჩასვეს და მანქანებით გაიყვანეს, უბრალოდ შემოვარდა მე კიდე ერთი დამატებით ეკიპაჟი და თქვა, რომ უკიდე უკან ვინიჭდა ამ მანქანაში. პირდაპირ მითხეს, რომ შენს დაკავებული ხარ.